ორშაბათს გოგონა გავიცანი. გოგონა ნახატი კანისანი. მისი ღიმილი და დალალები სამშაბათს გამიხდა საბიცარი. ოთხშაბათს წერილი გაუგზავნე და თავს მოსაკლავად ვიმეტებდი. ჩემი გასაჭირი აუხსენი ჩემი ეჭვები და იმედები. ხუთშაბათს პასუხი მომივიდა. ვაიმე ბედო უკეთურო. დაბერებულ ხარო გნოლივითა, ცოლ-შვილს მიხედეო უბედურო. თეთრად გავათიე პარასკევი. ფიქრში გავატარე შაბათ კვირე. თავმოჭრილი ვარ თქო დავასკვენი ხო და თავის მოკვლაც გადავწყვიტე. გათენდა მეორე ორშაბათი, ისევ შემეფეთა ეს უღმერთო. ევამ დამიარა კოჭებამდე, დილამ მშვიდობისას გისურვებთო. ახლა მე თავის მომკვლელი ვარ, უნდა სხვანაირად ვძლიო სვებეც. მე ვიცი რაც ხაუხერი ვარ, ლექსებს დავწერ და ვიოცნებებ. ღმერთია ჩემი მწყალობელი, მე კი ამ უღმერთოს მგალობელი..